16 იანვარს თბილისის ზღვასთან ყოფილ სანატორიუმ ქართში, სადაც დევნილები ცხოვრობენ 52 წლის კაცმა თავი მოიკლა. Да, გავრცელდა ინფორმაცია, როგორც მისი ოჯახის წევრები და მეზობლები ამბობენ, რომ მან ეს ნაბიჯი პროტესტის ნიშნად გადადგა, რადგან აღნიშნული შენობა, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ცხოვრებისთვის შეუსაბამო იყო. ჩვენ ასევე ნახეთ 2015 წლის ექსპერტიზა, რომელიც თქვა სახლს ჩაუტარდა და ამ ექსპერტიზამ აჩვენა, რომ ეს სახლი იყო ავარიული, ცხოვრებისთვის შეუსაბამო, აი ამ პერიოდიდან 6 წელი გავიდა, მაგრამ სახელმწიფო მაინც ვერ უზრუნველყო დევნილების განსახლება. ელიკო, თქვენთან საუბარი მინდა სწორედ აი ამ ფაქტის შეფასებით დავიწყოთ, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს, რა ვიხილეთ და რატომ ვიხილეთ თქვათ პროტესტის ეს უკიდურესი ფორმა? მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით, რადგან ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემებზე გარკვეული მსჯელობა იყოს. ლებია უკვე, რომ დევნილთა საკითხმა დაკარგათ აქტუალიზაცია და ჩვენ უფრო და უფრო იშვიათად ვხედავთ იგივე მედიაში ამ თემებზე სიღრმისეულ დისკუსიებს. თუმცა ბუნებრივია, დევნილების პრობლემა კვალავ მწვავედ გაზდა, მწვავედ რჩება ეს პრობლემა. კონკრეტულად ამ ფაქტს, რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა ტრაგედია არის და არა მხოლოდ ოჯახისთვის, ალბათ ზოგადად ფერი დევნილის საზოგადოებისთვის ძალიან ძიმე იყო ეს ფაქტი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაც კიდევ ერთხელ გააცოცხლა თითქოს ის ტრავმები, რაც ამ თემს აქვს გადატანილი. სამწუხაროდ დღეს დღევანდელი სტატისტიკით დევნილთა 50%-ია მხოლოდ განსახლებული, რაც იმას ნიშნავს, რომ დევნილთა საკმაოდ დიდი ნაწილი კვლავ მოლოდინში არის განსახლების. ბუნებრივია, ამ 50%-დან გარკვეულ ნაწილს თავისი სახსრებით შეძენილი აქვს საცხოვრებელი, თუმცა დღემდე საკმაოდ დიდი ნაწილი არის ადამიანების, ვინც კომპაქტურად ცხოვრობენ ასეთ მსგავს ავარიულ შენობებში, ან კერძოდ კირით, ან ისე არიან გასულები და ეს პრობლემა არის. ბოლო წლებში სახელმწიფოს მხრიდან გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები, არ შეიძლება ითქვას, რომ არაფერი არ კეთდება და წელს განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ რამოდენი ავარიული კორპუსი დაიხურა. თუმცა ჩვენ მუდმივად ვამბობთ, რომ ის ტემპი, რა ტემპითაც ხდება განსახლება, არის არასაკმარისი. ადამიანები 30 წელია მართლა ელოდებიან, როდის მოხდება, რომ ღირსეული საცხოვრებელი პირობები ქონდეთ და ამ წლების მანძილზე ყოველ დღე არიან მოლოდინში, რომ აი ხვალ განსახლება მოხდება, დღის განსახლება მოხდება, არც ვერც ადგილზე ვერ მკვიდრდებიან, განსახლების პროცესის უსასრულოდ გაიქცევა და ეს არის ძალიან ძიმე ტვირთი, რომელიც დევნილ საზოგადოებას აწვება. ელიკოსთან საუბარს ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, მანამდე თამარ საუთიევა უნდა შემოგვიერთეს. თამარი სანატორიუმ ქართლის ერთ-ერთი მაცხოვრებელია, ის უკვე მოგვიყვება იმ პრობლემების შესახებ, რომლებსაც დევნილები ყოველდღიურად აწყდებიან ჩვენ სახელმწიფოში. კორპუს რაც შეეხება, დაზიანებული არის კორპუსი. ბოლო ექსპერტიზა, რომელიც მას ჩაუტარდა, იყო 2015 წლის და ექსპერტიზის დასკვნა არის შემდეგნაირი, რომ კორპუსი არის სიცოცხლისთვის საზიანო და თქვათ ეს ნებისმიერ დროს შეიძლება კორპუსი დაინგრეს. ახლა ჩამოინგრა, იმანო თქვა, ლევანი მუშენთან რომოდიოდი, ბუღი იდგა მოხეზე. დევნილები ზოგადად ყურადღებას იპყრობენ ხოლმე სამწუხაროდ მარტო ესეთი უკიდურესი ფორმებით და აი არაერთი შემთხვევა არსებობს იმისა წლების განმავლობაში, როდესაც დევნილმა გადაისხა бенზინი იმისთვის, რომ მისთვის ყურადღება მიექციათ და ეს არის ძალიან სახიფათო მესიჯი ხომ საზოგადოებაში რეალურად, რომ აი თითქოს შენ ყურადღებას ვერ მიიპყრობ იქამდე, სანამ რაღაც ესეთ უკიდურეს ზომას არ მიმართავ და სანამ თქვა შენ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას არ შეუქმნის საფრთხეს და მინდა ამ ეთერის საშუალებითაც მოუწოდო ადამიანებს, რომ ასეთი გზებით უბრალოდ არაფრის მიღწევა არ ღირს სამწუხაროდ. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრს, რომლის პირდაპირ მოვალეობაც არის ადამიანებთან კომუნიკაცია, მისი მხრიდანაც ძალიან მომღიმარი სახით გაჟღერდა, რომ ამ ადამიანის პრობლემას ნუ დავუკავშირებთ დევნილობის საკითხებს და რომ ეს იყო უბედური შემთხვევა. მინიმუმ, ჩემი აზრით, მინიმუმ უნდა გამოეხატა მას მხოლოდ გულის ტკივილი იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა და თავი შეეკავებინა თავისი ვარაუდებისგან, რადგანაც ჯერ გამოძიება არ არის დასრულებული. რაც ძალიან
არაეთიკური იყო და შეიძლება ითქვას, რომ იყო სრულიად ამორალური. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ მაგალითად ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში გადადგმულ რეფორმებზე. მართლა ნამდვილად საამაყოა ის რეფორმები, რაც გადაიდგა ამ სფეროში, მეც მივესალმები, მაგრამ ჩვენ არასდროს საუბრობთ დევნილ ბავშვებზე, რომლებიც სიცოცხლისთვის შეუთავსებელ და სიცოცხლისთვის საფრთხეშემცველ გარემოში ცხოვრობენ და თითქოს აი ეს არის ძალიან ბუნებრივი. თითქოს იმ თუ დევნილი ხარ, არაუშავს თუ ასეთ გარემოში იცხოვრებ, თითქოს თუ დევნილი ხარ, არაუშავს თუ დაიჩაგრები და თითქოს თუ დევნილი ხარ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არის დაახლოებით 300,000 დევნილი და თუნდაც 300,000 დევნილიდან 40,000 დევნილს თუ მისცეს, თქვათ, ფართი, ხდება ამის განზოგადება, ხდება განზოგადება იმისა, რომ ერთი და იგივე ადამიანები ეთხოვენ მუდმივად საცხოვრებელს და რეალურად არ ხდება საჭიროებების გააზრება, ხომ? ჩვენ არც ერთი მცხოვრებ ადამიანს არ აქვს არც სამსამი ბინა და არც თითო ბინა. აი თქვენ ვინც ფიქრობთ, რომ ჩვენ ასეთ გარემოში ცხოვრობთ, მაშინ როდესაც თქვათ, თითქოს გვაქვს ბინები, ანუ თქვენ ასე მოიქცეოდით, ეს არის თქვენი პოზიცია, რომ თქვენ შვილებს აცხოვრებდით ასეთ გარემოში და თქვათ ბინას გააქირავებთ, ან სულაც გაყიდით. აქ მთავარი აგრესია და მთავარი ესე ვთქვათ ხედვა რაც არის ის, რომ თითქოს დევნილების გამო მოხდა აფხაზეთში ომი და თითქოს არაუშავს, რომ ამ ადამიანებმა იქ დავკარგეთ ქონება, დავკარგეთ პერსპექტივა, დავკარგეთ მშვიდი ცხოვრების უფლება, თითქოს არაუშავს, რომ ამდენი წელი ვიბრძოდით იმისთვის, რომ უბრალოდ გადარჩენილიყავით, თითქოს არაუშავს და ძალიან ბუნებრივი იყო ის, რომ საერთოდ არაფერი გაგვაჩნდა და მართლა ნულიდან დავიწყეთ ცხოვრება. ვაგრძელებ საუბარს ელიკო ბენდელიანთან და ინტერვიუს ამ ნაწილში ჩვენი საუბრის თემა შეეხება შემდეგს. ზოგადად სოციალური პოლიტიკის პრიორიტეტად დევნილების საკითხი რატომ არ იქცა და თვითონ სტრატეგიას თქვენ რაც თქვით, ხო, ის ტემპები არ არის საკმარისი? ჩვენ ასე ვიხილეთ, აი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, ჯანდაცვის მინისტრმა ზურა ბაზარაშვილმა აი ამ ფაქტს უბედური შემთხვევა უწოდა. 2007 წლამდე, 2008 წლამდე არანაირი სტრატეგია არ არსებობდა დევნილთა განსახლების მიმართულებით და მხოლოდ იყო ერთადერთი მიმართულება, რომ უნდა დაბრუნებულიყვნენ და მუდმივი მოლოდინი, რომ აი მალე მოხდება დაბრუნება. სტრატეგიის შემუშავების შემდეგ დაიწყო აი ეს პროცესი, რომ განსახლება უნდა მომხდარიყო და ადამიანებს გადაეცათ საცხოვრებელს და ასე შემდეგ. თუმცა მთელი ეს პერიოდი დევნილებს აქვთ განცდა, რომ ის პროცესი, რომელიც განსახლებას უკავშირდება, საკმაოდ არასამართლიანად უბილის და ესეც არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რაც მუდმივად გვაქვს. სამინისტრომ, მაშინდელთა სამინისტრო ჯერ კიდე იყო, შეიმუშავა კრიტერიუმები, რაც თქვა და მისასალმებელია, რომ გარკვეული რიგითობა უნდა არსებობდეს, ვინ არის პირველი, ვისაც მოხდება განსახლება, თუმცა დევნილებს მუდმივად აქვთ განცდა, რომ მიუხედავად აი ამ ყველაზე სისტემისა, ეს პროცესი არ არის გამჭვირვალე. თავის დროზე იყო არასწორი გადაწყვეტილება დევნილთა სამინისტროს გაუქმება. რაც კიდევ ერთხელ იმაზე მეტყველებს, რომ ეს თემა თვითონ ნაკლებ პრიორიტეტული გახდა. სააგენტო აგრძელებს ამ საქმიანობას, თუმცა სამინისტროს სხვა პოლიტიკური წონა ჰქონდა, დევნილებს სხვა ნობის ხარისხი ჰქონდათ. იყო მინისტრი, რომელიც უშუალოდ მხოლოდ დევნილთა საკითხებზე იყო პასუხისმგებელი. დღეს დევნილთა ხმა ჩვენ არ გვესმის არც პარლამენტში, ჩვენ დევნილთა ხმა არ გვესმის არც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, არც ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე. იგივე მე ჩემ კოლეგასთან ერთად ათია ჭანკვეტაძეს და ხალხთან მინო კალანდარიშვილთან ერთად ციგნზე ვმუშაობთ ხალები ომის დროს და ამის შემდეგ და უამრავ დევნილს შევხვდით და რა ვეკითხებოდა, აი დევნილი პოლიტიკოსი, აი არავინ არ ყავთ, ვინც მიაჩნიოთ, რომ ეს ადამიანი არის მათი უფლებების დამცველი, მათი ხმის გამჭერებელი. საკრებულოში, თბილისში, ეს სადაც დევნილები მრავლად არიან წარმოდგენილი, არცერთი დევნილი არ არის წარმოდგენილი. თემაზე საუბარს თაკო თოლორდავასთან ვაგრძელებთ. ის საკუთარ გამოცდილებას გაგვიზიარებს დევნილობის იმ სირთულეების შესახებ, რომლებსაც იძულებით გადაადგილებული პირები გადიან თავიანთი მძიმე ცხოვრების გზაზე. თაკო 14 წელი ცხოვრობდა სანატორიუმ ქართლის მეზობელ კორპუსში. პირველ რიგში მინდა რომ მიუსამძიმო გარდაცვლილის ოჯახს, ასევე სანატორიუმი ქართლის და მთიან თბილისის ზღვის დასახლების კვიდრებს და ასევე ცხადია, მე მგონია რომ ესეთი ტრაგიკული ამბავი არის, რომ არ ვიცი, მე მგონი ძალიან საქართველოსაც უნდა მიუსამძიმოს. ჩემთვის ძალიან ესეთი მკივნეული თემა არის, იმიტომ რომ ჯერ ერთი აფხაზეთიდან ვარ მეც და მეორე
ამბავი ის არის, რომ თბილისის ზღვის დასახლებაში გავიზარდე 14 წელია, ომის მერე 14 წელი იქ ცხოვრობდით მე ჩემი ოჯახი და ამიტომ საკმაოდ რთულიც არის ამ თემაზე საუბარი. შესაძაც განსახლების პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ, ახაც მნიშვნელოვანია, რომ ისე დემილთა დასახლებები არ შექმნა სახელმწიფომ, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი შანსია, რომ ისე რაღაც გეტოთ არ გადაიქცეს, ხო? მე მგონია, რომ ინტეგრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად, რომ ეს ადამიანები ჩეულებრივ დასახლებებში იყო განსახლებული და ინტეგრაციის საშუალება ჰქონდათ. 2 თუ 3 წელი, როდესაც დირსის ამბავი მოხდა, იქაც ვისმენით, ხო, რაღაც აი ამ კომენტარებს, რომ რაღაც არ ეტევიან ეს დევნილები თავიანთ ადგილას, იქ ვიღაცებს ეშინოდათ, რომ შეიძლება ეს დევნილები მოვიდნენ და გაზონები გადათელონ და მთელი ამბები, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ ის კიდევ ერთხელ წარმოჩინდა ზუსტად ეს, რომ ეს ისევ არის პრობლემა, რაც გაუცხოვების, რომ გამოდის, რომ ადგილობრივებს მაინც გონი ნიათ რომ მართლა ჩამოსულები ვართ. იმის შეძლება არ აქვთ რომ საქართველოა ეს, ხო? და ჩვენი ქვეყნის დედაქალაქია და რა ვიცი, მე მგონი 21 საუკუნეში არავის არ უნდა გვიკვირდეს, რომ ადამიანი შეიძლება აირჩიოს სად იცხოვროს, ხო? სოფელში იქნება ეს, ქალაქში თუ ასე შემდეგ. და ავიწყებათ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ ამის არჩევნის წინაშე არ ყოფილვართ, ხო? ფაქტობრივად გადასარჩენად ჩამოვედით აქ. ჩემთვის როგორც არ ვიცი, სამოქალაქო აქტივისტში ჩართული ადამიანისთვის უბრალოდ ეს დემონთა დასახლებები იყო დიდი მაგალითი, იმიტომ რომ შეიქმნა ი კომიტეტები და თვითონ იქაური მაცხოვრებლები ომის შემდეგ მალევე თვითონ იყვნენ ჩართული ძალიან ბევრ პროცესში. ეს იქნებოდა ჰუმანიტარული დახმარების მოპოვება, გადანაწილება, ბაღის გახსნა სკოლის და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან ესეთი ჩემთვის დღემდე მნიშვნელოვანი მაგალითი, მაგრამ მალევე რამდენიმე წელიწადში ეს ჩამოიშალა. რა ადამიანს იმდენად ბევრი სხვა პრობლემა ჰქონდათ, მიხვდნენ რომ დიდი ხნით გადავადა სახლში დაბრუნება, ხო? ამიტომ უკვე გვიწევდა იმაზე ფიქრი, აი აქ თბილისში როგორ უნდა გადავრჩეთ. დევნილებს უნდა ყავდეთ საკუთარი წარმომადგენლები და ის ადამიანები, რომლებიც მართლა ის ადამიანები, რომლებიც მართლა იციან რა პრობლემის წინაშე არიან დევნილები. განსაკუთრებით როდესაც როცა ვსაუბრობთ აი ამ დემთა დასახლებებზე. პირველ რიგში ეს ადამიანები უნდა არ ვიცი სწორად როგორ უნდა თქვა, ამ ადამიანებს უნდა მისცენ ხელსაწყოები საცხოვრისი და უსაფრთხო, ხო? აი ხა გუშინას ველაპარაკებდი ჩემ მეგობარს, რომელიც გვერდით კორპუსში ცხოვრობს და იმან თქვა, რომ ფაქტობრივად შენობა მართლა იშლება და ინგრევა, ხო? ამიტომ უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ადამიანებმა იქ ესე შვიდა დაიძინონ იმის იმედით, რომ მეორე დღეს შვიდათ გაიღვიძებენ და არაფერი არ მოხდება, ხო? თან სამწუხარო მაგალითები უკვე გვაქვს ჩვენ ბათუმის შემთხვევასაც თუ ეს ტრაგიკულ შემთხვევასაც თუ გავითვალისწინებთ, ხო? სანამდე შეიძლება მიგვიყვანოს უსაფრთხოებაზე არ ფიქრმა. ჩვენ ყველას გვავიწყდება, მე არ მავიწყდება და დევნილებს არ გვავიწყდება ეს, რომ ეს ადამიანები უკვე არიან დევნილები და ამ ადამიანებს უკვე აქვთ გამოცდილი საკუთარი სახლის დაკარგვა. ეს უნდა გავითვალისწინოთ, ამ ადამიანებს ამის შიში აქვთ, რომ ხელახლა უნდა შეიცვალონ გარემო და თუ არ ვიცი, სხვა ქალაქში გადაიყვანენ, სხვა სივრცეში გადაიყვანენ, რომელიც დროებითი იქნება, ხო? ეს მათთვის რამ ხელა ფსიქოლოგიური პრობლემის მომტანი და ტრავმის მომტანი, ამაზეც უნდა ვიფიქროთ. მესმის ამ ადამიანებს, როდესაც ამბობენ, რომ არენდობიან სახელმწიფოს, რომელიც თავაზობს მათ, რომ აი დროებით ქირით გადაიყვან და მერე რამე იქნება. ერთი საკითხი, რაც მაინტერესებს, ასევე არის სამართლებრივი სტატუსის მინიჭება დევნილობის, ხო? ეს ადამიანები, რომლებიც საქართველოს კონტროლებად ტერიტორიებზე მოკლედ აღმოჩნდნენ და უკვე ცხოვრობენ წლები, ვთქვათ, მათი შვილები, რომლებიც უკვე დაიბადებიან და ასე ვთქვათ, მათზე სტატუსის მინიჭება რა ფორმით ხდება? ხდება თუ არა? სტატუსის მინიჭება ხდება და კანონის თანახმად დევნილი სტატუსი ენიჭება დევნილი მშობლის შვილებს, მათ შორის მათაც, რომლებსაც მხოლოდ ერთი მშობელი ჰყავთ. აქედან გამომდინარე, აი ბოლო სტატისტიკას რო გადავხედოთ, ხო, 2020 წლის მონაცემებით, აი დევნილთა რაოდენობა გაიზარდა 18000 რაღაც დაახლოებით 900 პირით. რაც კიდევ ერთხელ ამაზე მეტყველებს, რომ ეს სტატისტიკა, ჩვეულებრივად რეგისტრაცია ხდება, ყველას უსა სურვილი აქვს და განაცხადი შეაქვს, თუ ერთ-ერთი მშობელი დევნილი არის, მეორე მშობლის თანხმობის საფუძველზე სტატუსის მინიჭება ხორციელდება. ერთი მხრივ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეთ, იმიტომ რომ ეს ბავშვების სამართალმომცველები არიან და იყო სხვადასხვა დროს საუბარი, რა შეიძლება გაკეთებულიყო, უნდა ენიჭებოდეს თუ არა ამ ბავშვებს დევნილი სტატუსი. თუმცა მეორე მხრივ არის, რა თქმა უნდა,
აი ეს შიშები და იმაზე საუბარი, რომ ასე თუ გაგრძელდება, ეს რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება, ეს ადამიანების ტემპი განსახლებისიდან ნელად გის, რომ ამ ადამიანების განსახლებაც უნდა მოხდეს და აქ მნიშვნელოვანია და საჭირო ხედავ, რომ რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნას მიღებული, ბუნებრივია, ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ სტატუსი უნდა ენიჭებოდეთ ამ ადამიანებს, თუმცა რამდენად განსახლების პროგრამაში ეს ყველა ადამიანი, ვინც დეუნილად არის რეგისტრირებული, ეს უსასრულო პროცესზე უნდა იყოს თუ არა, ნუ რა თქმა უნდა, ალბეთ არა და ამიტომაც ერთ-ერთი დამატებითი არგუმენტი და უნდა მოხდეს სწრაფი განსახლება, ისიც არის, თუ სწრაფი განსახლება მოხდება უკვე ის ადამიანი, ვინც განსახლებულია, მათი შთამომავლებიც ითვლებიან განსახლებულად. ინტერვიუს ამ ნაწილში გსურს, რომ დევნილთა შესახებ მალხაზ რეხვიაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟის ფრაგმენტი შეგახსენოთ ჰეშტეგის არქივიდან, რამდენიმე წუთში კი ელიკოსთან საუბარს ისევ გავაგრძელებთ. ჩალეწილი მინები, სოკოთი დაფარული კედლები, კიბეებზე გასაშრობად გამოტანილი სარეცხი, აყრილი პარკეტი, კორიდორში მოწყობილი სამზარეულო და რენტგენის კაბინეტი მეზობლად. ეს არის ყოველდღიურობა, რომელშიც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობენ. თბილისში, დიღომში, პაიჯაძის ქუჩაზე. ერთი ტუალეტი და 20 კაცი. წარმოგიდგენია, სხვანაირად არ გამიგო, შეიძლება რომ ვერ მოასწრებ, სად დაიბანო მე, მითხარით აბა? ასეთ პირობებში დღევანდელ დღეს ჩვენი თავრობა თუ აკეთებს საჭმელს, აი აქ, აი ასეთ პირობებში. ეს არის ჩვენი ცხოვრება. რაღაც დარჩენილი ცხოვრება მინდა ვიცხოვროთ, ცხოვრობით, რომელიც აი ჩვეულებრივი რა, შვილიშვილი რომ მოვადა, ამჟამად ვერ დააწვენ. ერთთან რომ მიდიხარ გეუბნება, რომ ისარიო და მეორესთან რომ მიდიხარ გეუბნება, ისარიო და აი იმის ბრალიაო და ბოლოს სადღაც იმალე პუჩისტებამდე მივდივართ, რომ აი იმათი ბრალიაო საერთოდ აფხაზეთთან რომ გამოგიშვესო. ვაგრძელებ საუბარს ელიკო ბენდელიანთან და ინტერვიუს ამ ნაწილში ჩვენი საუბრის თემა შეეხება დევნილობის ზოგადად სოციალურ და ფსიქოლოგიურ შრეებს, ხო? ისინი ხედავენ გულგრილობას, რაც თქვენ ახსენეთ, დაცინვას, ქილიქს და თქვა რაც ბუნებრივია განუსაზღვრელ ვითარებაში ყოფნა, არიციან დღეს თუ ხვალ რა იქნება და როგორი იქნება მათი შემდეგი დღე, შეიძლება სახურავი თავზე ჩამოექცეთ და მათ ყოველდღიურობაზე ეს რა ძირითად პრობლემებს ქმნის. თუ აი უფროსი თაობის დევნილებს აი ეს ტრავმა უფრო მოყვება და აი ომის დაკარგვის საკუთარი საცხოვრებლის, ახალი თაობის დევნილებს აი დევნილობისგან მიღებული ტრავმა აქვთ, რადგან ეს საცხოვრებელ პირობებს თავი რომ დავანებოთ, იგივე რამდენად მათ ქონდათ რეალიზების შესაძლებლობა, რამდენად აქვთ მათ საარსებო წყაროებთან ცხოვრების შესაძლებლობა, დამოკიდებულებები დევნილთა მიმართ. ხშირად ალბათ არცერთ ჩვენგანისთვის არ არის უცხო, რომ ვიცით რამდენად მასპინძელი თემისგანაც გრძნობდნენ გარკვეულ გარიხულობას. დღემდე ეს დევნილთა ჩასახლებები გარკვეული მათგანი გეტოებად იქცა და ეს ყველაფერი ბუნებრივია აისახა დევნილებსაც. მეორე არის, როგორ ხდება დევნილების წარმოჩინება როგორც ჯგუფის. დევნილები მხოლოდ მაშინ ჩანვართ, როცა ვიღაცა რაღაცა ტრაგედია ხდება, ან რაღაცას მწვავე დაპროტესტებენ. ამიტომ დევნილის იმიჯი საზოგადოებაში ჩამოყალიბდა როგორც მუდმივად რაღაც დახმარების მოლოდინში მყოფი ადამიანი, რომელიც რაღაც შეანგრიეს შენობა, რაღაც აგრესიული ჯგუფის და დევნილების სათანადო წარმოჩენა როგორც რესურსის, რომელმაც დაანბევრი რამე შესძინა ადგილობრივ თემს, მასპინძელ თემს, დევნილები როგორც ადამიანი ნები, ვინც ასევე ამ ყველაფერს დაზარალა და რაღაც ნაკლებად ხდება და ეს ყველაფერი ბუნებრივია არის ერთ-ერთი წყარო იმისა, რომ ეს ჯგუფი ბოლომდე არ არის ინტეგრირებული და რაღაცა ესეთი სტიგმად იქცა დევნილობა და ჩვენ ვიცით დაბერ წარმატებული დევნილი, რომელიც ხშირ შემთხვევაში არც აფობს, რომ დევნილია, რადგან ეს მათთვის არასოცირდება რაღაც სასიამოვნო მოგონებებთან და ეს დანიშნულოვანია, რომ ამაზეც ვისაუბროთ. Ну, მათ შორის პირადად ჩემს ოჯახში ნათესავები მყავს დევნილები, ანუ არც ჩემთვის ეს არ არის უცხო საკითხი, როდესაც 90-იანების პერიოდში სოხუმიდან მოუწია თქვა თბილისში იძულებით გადმოსვლა, თქვა ძალიან მცირე, აი ეს ავაცახსენებელი 36 კვადრატი არც კი იყო, შეიძლება თქვა ბინაში 5 ადამიანი ცხოვრობდა, თქვა ავლაბარში ძალიან რთულ პირობებში და მიუხედავად ამისა
იმ დამამცირებელი შეიძლება ვთქვა ძალიან მინიმალური სახელმწიფო შემოწმებისა, ну ასე თუ ისე საკუთარი შრომის ხარჯზე რაღაც კუხით მაინც მოახერხეს ვთქვა რაღაც ტიპის წარმატებების მიღწევა, თუმცა ესეც ინდივიდუალური შემთხვევებია რა თქმა უნდა და ბევრი პირობითად ბევრს არ უმართლებს, თუმცა დღევანდელ დემოკრატიულ სახელმწიფოში მხოლოდ მოქალაქეების გამართლებაზე არ უნდა ვსაუბრობდეთ, ან რაღაც იღბალზე ჩვენც უნდა შეგვიძლოთ რომ თუნდაც მოქალაქეებმა თანაბარ პირობებში მოახერხოთ წარმატების მიღწევა თუნდაც და ჩვენი უნარების რეალიზება. ბოლოს შეკითხვა შეიძლება თქო შემაჯამებელი შეკითხვაც არის, ზოგადად დეოკუპაციის სტრატეგიის ნაწილი თუ არის დევნილების საკითხი დღეს, ამას სახელმწიფო როგორ უყურებს და თქვენი დაკვირვებით თქო როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს ხედვას სწორედ აი ამ ნაწილში. დევნილთა ჩართულობა მაინც გონია რომ არ არის სათანადო და მნიშვნელოვანი რომ ეს იყოს გაზრდილი, რადგან არაერთხელ აღნიშნა დევნილები მართლა უდიდეს არის სამშობლო მიმართულებითაც მათ შორის დევნილება ძალიან კარგად იციან თვითონ ამ პრობლემის სათავეებიც აღარსიც და აქედან გამომდინარე მგონია რომ დევნილთა ჩართულობა ამ მიმართულებით იქნებოდა ასევე ეფექტურიც გარდა იმისა რომ მნიშვნელოვანია რომ ისინი არიან სწორედ ის ადამიანები ვინც უნდა დაბრუნდნენ, მეორე მხრივ მათი გამოცდილება მათი ცოდნა ამ საკითხის დაეხმარებოდა ჩემი აზრით საკითხის სხვა მიმართულების წარმოჩინებას და ასევე დევნილებისთვისაც დამნიშნელოვანი იქნებოდა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, რომ მათ იგრძნონ, რომ ისინი არიან ამ პროცესის ნაწილები. ამიტომ დღეს ძალიან ხშირად დევნილებს განცდა, რომ უბრალოდ რაღაც პოლიტიკური მანიპულაციის ნაწილი არიან და რეალურად ეს მათი ზრუნვა არ არის მიზანი. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ, თქვენი ინტერესით.